მოგესალმებით რონდელის ფონდში ვაგრძელებთ დისკუსიებს ყველაზე მნიშვნელოვან და აქტუალურ საერთაშორისო თემებზე. სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა ორი ძალიან მნიშვნელოვანი სამიტი, დიდი შვიდეული შეკრება დიდ ბრიტანეთში და ნატოს სამიტი ბრიუსელში. პრეზიდენტ ბაიდენის პირველი ტური ევროპაში და პირველი შეხვედრები თავის მოკავშირეებთან ძალიან მნიშვნელოვანია. ორი ძალიან სერიოზული ღონისძიების შედეგების გაანალიზება და ამიტომაც დღეს ჩვენ გვყავს უფროსი მკვლევარი ჩვენი ფონდის გიორგი ბადრიძე, რომელსაც აქვს ძალიან დიდი დიპლომატიური გამოცდილება და სიღრმისეული ცოდნა მთელი ამ პროცესების. გიორგი, რომ დავიწყოთ თანმიმდევრობით, როგორ ფიქრობ, რა იყო ყველაზე მთავარი შედეგი? შეგვიძლია პრინციპში ჯერ შევაჯამოთ რა არის მთავარი შედეგი და რა გამოჩნდა ყველაზე მეტად ამ სამიტების დროს. პირველი და უმთავრესი ამოცანა ჯო ბაიდენისთვის ვივარაუდებ იყო უბრალოდ ამერიკის ტრადიციული ევროპული პარტნიორების შემორიგება და მათი დარწმუნება, რომ ის საფუძველი ხერხემალი მათი უსაფრთხოებისა, რომელიც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ იყო ამერიკის შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული ალიანსი, ძალაში რჩება ის, რაშიც მათ ბოლო წლების განმავლობაში ეჭვი შეეპარათ. და მე აქ არ გულისხმობ მარტო ტრამპს, რომელიც პირდაპირ აყენებდა ეჭვის ქვეშ ამ ალიანსის არსებობას, იმუქრებოდა ნატოდან გასვლით, რეალურად ჩემი აზრით არ ესმოდა შეერთებული შტატების ეროვნული ინტერესებისთვის საერთაშორისო პარტნიორობების ტრადიციული საერთაშორისო ალიანსების მნიშვნელობა. ეს ეჭვები პირველად გაჩნდა უფრო ადრე ბატონი ობამას დროს, რომელიც სულ სხვა მიზეზების გამო ბევრ უფრო ნაკლებ მნიშვნელობას ანიჭებდა შეერთებული შტატების ურთიერთობას, პარტნიორობას ევროპის და არა მარტო ევროპის, აი ტრადიციულ პარტნიორებს, მათ შორის პირველ რიგში ევროპასთან. მათ შორის ეგრეთ წოდებულ, მე გულისხმობ ეგრეთ წოდებულ განსაკუთრებულ ურთიერთობებს, რომელსაც ბრიტანეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის იგულისხმება, რომელსაც თავისი, ასე ვთქვათ, სიმაღლეები და წარუმატებლობები მანამდეც ჰქონია, მაგრამ ობამას დროს ჩემი აზრით როგორც პრაქტიკულ, ისე სიმბოლურ დონეზე ამ ურთიერთობას მნიშვნელოვანი ჩრდილი მიადგა, ჩრდილი კი არა, ზარალი მიადგა და ანეკდოტათაც კი ყვებიან, როგორ ჩავიდა გორდონ ბრაუნი დიდი უზარმაზარი ძღვენებით და როგორ დაახვედრა, თქვათ, ობამამ იქ რაღაც CD-ების კრებული. მოგეთ, ავიდა ახალ სიმაღლეზე, დაუბრუნდა ჩვეულ სიმაღლეს ატლანტიკური ქარტიის ხელმოწერით ბაიდენსა და პრემიერ-მინისტრ ბორის ჯონსონს შორის დიდ ბრიტანეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობები? ჩემი აზრით ეს იმდენად მნიშვნელოვანი მოვლენა არის, რომ წლების განმავლობაში დაზარალებული ეს ურთიერთობები ერთი შეხვედრით ვერ გამოსწორდებოდა, მაგრამ იმედი ვიქონიოთ, რომ ის კომპრომისები, რომლებზეც წავიდა ბაიდენი, თავის დადებით შედეგსაც მოიტანს. უარყოფითი სახეზეა. კომპრომისებზე საუბრობ. უარყოფითი უკვე სახეზეა, მაგალითად გულისხმობ იმაზე, რომ ბაიდენს მოუწია უარის თქმა ჩრდილოეთ ნაკადი ორის მიმართ სანქციების გაუქმება, მისი ადმინისტრაციის წარმომადგენლების გამართლება ამისი ასე ჟღერს, რომ პრაქტიკულად დასრულებული იყო ეს პროექტი 95%-ით, 90% ამ პროექტის აშენდა ტრამპის დროს და გერმანიასთან ურთიერთობების გაფუჭებად არ ღირდა უშედეგო წინააღმდეგობა, როგორც ვთქვი, ის პრაქტიკულად ამოქმედდებოდა უბახუეს ხანში. მშენებლობა დასრულებული. მე არ ვთვლი, რომ ეს აუცილებლად 100%-იანად ამართლებს ამოქმედებას. ჩემი აზრით, პრინციპების საფუძველზე მოქმედება ყოველთვის მნიშვნელოვანია, მაგრამ ლოგიკა არის იმაში, რომ ბაიდენისთვის დღეს არის პრიორიტეტი გერმანიასთან და სხვა ევროპულ ქვეყნებთან ურთიერთობის აღდგენა. რატომ? ეს არის საინტერესო. მხოლოდ ურთიერთობების აღდგენა, ტრანსატლანტიკური ურთიერთობების თუ ჩინეთის
წინააღმდეგ ესე ვთქვა რა თქმა უნდა, ეს გარკვეული კოალიციის შექმნა. აუცილებლად ეს არ არის ნოსტალგია კეთილ ძველ დროს მიმართ, როდესაც შეერთებული შტატები იყო უეჭველი, უფროსი პარტნიორი, მფარველი და ყველაზე მნიშვნელოვანი მოკავშირე ევროპის ქვეყნების და პირიქით. ახალი ვითარება, როდესაც ცივი ომის შემდეგ პირველად რეალურად გამოჩნდა ახალი გლობალური დაპირისპირებების კონტურები და ამაში მოიაზრება როგორც ჩინეთი, ისე რუსეთი და ეს ორი პრობლემა ჩემი აზრით მსოფლიო წესრიგისთვის სხვადასხვა ბუნების არის და სხვადასხვა სახის, მაგრამ ორივე არის ძალიან სერიოზული გამოწვევა. არის შანსი ახალი ცივი ომის ჩინეთთან? ნამდვილად ხვდები ევროპა ამისთვის მზად არ არის. ევროპა არა მარტო ამისთვის მზად არ არის, ის თავისი ბუნებით საერთოდ არის კონფლიქტისადმი ავერსიულად განწყობილი და ის ყოველთვის ეცდება ვთქვათ რაღაც კომპრომისებზე წასვლას ზოგჯერ საკუთარ ინტერესების საზიანოდ და ამიტომ არის აუცილებელი ტრანსატლანტიკური პარტნიორობის აღდგენა, რადგან ჩვენ ვიხილეთ, მე არ უნდა ძალიან მკვეთრი კრიტიკა გამომივიდეს, მაგრამ ფაქტია, რომ ერთი მეორის მიყოლებით ევროპელი პოლიტიკოსები აღმოჩნდებიან ხოლმე ხან გაზპრომის, ხან როსნეფტის, ხან ლუკოილის მრჩეველთა საბჭოებში, სინამდვილეში ისინი იღებენ ანაზღაურებას არა რაიმე კონკრეტული საქმისთვის, არამედ რუსეთის ინტერესების გატარებისთვის და როდესაც საქმე გვაქვს სამთავრობის მეთაურებთან, მინისტრებთან და მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო ორგანიზაციების ხელმძღვანელებთან, თუნდაც მათი გადადგომის შემდეგ, აქ უნდა ვივარაუდოთ, რომ აქ ვარაუდიც არ არის, აშკარაა, რომ რუსეთმა მოახერხა თავისი კორუფციული კავშირებით ერთგვარი ერთიანობის უმცირე მორღვევა ევროპაში, ყოველთვის მიზანი ეს არის, როგორც ევროპულ ქვეყნებს შორის, ისე ევროპასა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ერთიანობის დარღვევა და ამას ემსახურება კორუფციის ექსპორტი. აქედან გამომდინარე, ფიქრობ თუ არა, რომ როგორ აფასებ, საკმარისად მკვეთრი იყო შეფასებები, ჩანაწერები, როგორც დიდი შვიდეულის შემაჯამებელ განცხადებაში, ისე საბოლოო კომუნიკეში, რომელიც მიიღო ჩრდილოატლანტიკურმა ალიანსმა რუსეთთან მიმართებაში გულისხმობ. მე მგონია, რომ არ იყო იმ სიძლიერის, იმ სიმტკიცის, არც შინაარსობრივი, არც სიმბოლური მხარე, როგორც შეხვედრების, ისე საბოლოო კომუნიკეს ტექსტის, რომელიც იქნებოდა ადეკვატური რეალობისა. ვივარაუდებ, რომ ბაიდენის ადმინისტრაცია ამას უდგება ისე როგორც მე თავიდან ვივარაუდე, როგორც თქვი, რომ პირველ რიგში მოკავშირეებთან ურთიერთობების აღდგენის შესაძლებლობად, რომლებსაც როგორც ჩანს არ მოახვია თავს მათთვის არაკომფორტულად ხისტი ფორმულირებები და მრავალი საკითხის საერთოდ არ ყოფილა ნახსენები დღის წესრიგში. მაგალითად საქართველო, უკრაინა მაგალითად მოხვდა ერთ-ერთ ფორმატში, ისიც უნდა ვივარაუდოთ თავად უკრაინის ძალიან აქტიური მოქმედებების გამო, გაპროტესტების გამო, ბატონ ზელენსკის სატელეფონო ზარების და ასე შემდეგ, საქართველოს პრობლემა, რომელიც უბრალოდ იგივე ბუნებისაა, რაც უკრაინის რუსული აგრესია, ოკუპაცია, არ ყოფილა საერთოდ ნახსენები არც ერთი ფორმით, რაც ვივარაუდებ შეერთებული შტატებისთვის არ იქნებოდა პრობლემური. ალბათ კიდევ ჩვენ დიპლომატიასაც უნდა ვკითხოთ, რა გააკეთეს იმისათვის, ჩვენ მომხდარიყავით, მაგრამ პირველ რიგში პრობლემას ვხედავ ტრანსატლანტიკურ სისტემაში არსებული ვითარებით, რომლის დავაგებასაც ბატონი ბაიდენი ცდილობს. ბატონი ბაიდენი რომ იყოს თქვათ, არ ვიცი, ჯონ კენედი ან რაღაცა სხვა, ვივარაუდებდი, რომ სწორი მიდგომაა თანდათანობით ჯერ შიდა ერთიანობის აღდგენა და მერე მთავარი საგარეო პრობლემების მიმართ რაღაც ნაბიჯების გადადგმა, მე არ ვიცი რამდენ ხანს აპირებს ბატონ ბაიდენი პრეზიდენტობას, რამდენ ხანს შეძლებს. ცნობილია, რომ ერთი თერმით მეორე თერმით. ხო და ამიტომ მისი ერთი ვადა ეყოფა თუ არა ამ
მონუმენტურ ამოცანას ამგვარი ტემპით მე არ ვიცი. ისევე როგორც ყველაზე მთავარი მისი ამოცანა, როგორც იკვეთება, არის დემოკრატიების გაერთიანება ავტოკრატიების წინააღმდეგ. შეიძლება შენი ვარაუდით ეს ყველაფერი ესე დეკლარაციების დონეზე დარჩეს თუ რაიმე მოქმედებები, ძალიან კონკრეტული მოქმედებები განხორციელდეს ამ მიმართულებით. დაუბრუნდები აი იმ კითხვას შენ რაც დასვი და ეს არის ალბათ კითხვა ეს პრინციპში ის არის რაზეც ალბათ ბევრი ფიქრობს დიდი ხანია პირველად ახალი ცივი ომი მე პირადად ვახსენე 2008 წელს 2007-ში გამოვიდა ედვარდ ლუკასის წიგნი ახალი ცივი ომის შესახებ რომლის მიმართ ძალიან ნეგატიური დამოკიდებულება გაჩნდა მაშინ ბრიტანეთშიც და დანარჩენ ქვეყნებშიც მე აღმოჩნდა რომ ეს ახალი ცივი ომი ნელ-ნელა რეალობად იქცევა და გამოიხატება ჯერ იმაში რომ რუსეთი იქცევა ისე როგორც ცივი ომის დროს იქცეოდა საბჭოთა კავშირი, ანუ ყველა მიმართულებაზე ცდილობდა და დღეს რუსეთი ამას აკეთებს დასავლეთის ინტერესების დაზიანებას. მის ჩაბმა სხვადასხვა პატარა პრობლემებში, ზოგი არცე პატარა პრობლემა შეიძლება ითქვას წარმატებითაც. და ამას აკეთებს მინიმალური დანახარჯებით და საკმაო ეფექტურობით, იმიტომ რომ პირველ რიგში მაგალითად იყენებს თვითონ დასავლეთისავე სისტემებს დასავლეთშივე ჩამოყალიბებულ ტექნოლოგიებს სოციალურ ქსელებს მაგალითად ხო ეს არაფერი ბევრი არ გიქს რომ შეინახო ტროლების ფაბრიკა მაგალითად მაგრამ ამის გარდა ელემენტარულად დეკლარირებულიც არის მიზნები და მეთოდები ბატონი გერასიმოვის მიერ ზოგი ამას უწოდებს გერასიმოვის დოქტრინას რეალურად ოფიციალური დოკუმენტი ესეთი არ არსებობს მაგრამ აი სტატია რომელიც ჯერ კიდევ 2013 წელს გამოაქვეყნა გენერალმა გერასიმოვმა მსმენელისთვის და ზუსტად ეს არის რუსეთის გენშტაბის მეთაური დღემდე იმ დროიდან იქ ჩამოყალიბებულია პირველ რიგში ცნება რომ დასავლეთი არის მოწინააღმდეგე რომ ამ მოწინააღმდეგეს რუსეთი დაუპირისპირდება ყველა შესაძლო მეთოდით სასურველია არასამხედრო მაგრამ მათ შორის სამხედრო და არასამხედრო იგულისხმება პოლიტიკური მეთოდები დეზინფორმაცია სხვადასხვა სახის დივერსიები, როგორც პოლიტიკური, ისე ინფრასტრუქტურული და ახლა ჩვენ ვიხილეთ ახალი ფაზა ნამდვილი ცივი ომის სცენარით, ოღონდ სწორედ კიბერნეტიკულ სფეროში, ციფრულ სფეროში, სადაც ციფრული ტერორიზმის აქტები უკვე გახდა ჩვეულებრივი რეალური მოვლენა, სადაც რუსეთში ბაზირებული სხვადასხვა ჯგუფებიდან არ ვიცი, მთავრობასთან დაკავშირებული და დაუკავშირებელი ის რომ აქამდე სტროლები ყოველთვის იყვნენ პირდაპირ მართული რუსეთის ხელისუფლების მიერ, ამაში ეჭვარავის ეპარებოდა, რომლებიც მაგალითად არღვევენ დასავლური პირველში ამერიკული კომპანიების ვებგვერდებს, მათ სისტემებს, ციფრულ სისტემებს და სტრატეგიულ ინფრასტრუქტურას. მათ შორის სტრატეგიულ ინფრასტრუქტურას და მოითხოვენ ელემენტარულად გამოსახვის, ანუ კიბერნეტიკური ტერორიზმის პირდაპირ განმარტება. შილო ატლანტიკური ალიანსი ამას ძალიან სერიოზულად მიუდგა უკვე და დასტურა რომ კიბერშეტევა შესაძლოა შემთხვევიდან ყველა შემთხვევაში ინდივიდუალური მიდგომა იქნება განხილული იქნეს მეხუთე მუხლის კონტექსტში და თავდასხმა კიბერთავდასხმა ერთ წევრ ქვეყანაზე იქნება თავდასხმა ალიანსის წინააღმდეგ და ამ პრობლემას ამ გამოწვევას ძალიან სერიოზული ადგილი უკავია დღევანდელ ესე ვთქვათ განხილვებში და მსჯელობებში და იმ დოკუმენტშიც რომელიც შეიმუშავეს ექსპერტებმა 2030-ში. მაგრამ რჩება ბირთვული არსენალი, რომელიც რა თქმა უნდა მაინც ძალიან მნიშვნელოვანია, არსებითია. არის თუ არა ეს ერთადერთი საკითხი რეალურად ამერიკის შეერთებულ შტატებსა და რუსეთს შორის ურთიერთობის პოზიტიურ ნაწილში შეიძლება იქცეს თუ არა ასეთად თუ რაიმე გარღვევა ან შეთანხმება ან განცხადება გაკეთა ამ მიმართულებით და ხედავ თუ არა საერთოდ თანამშრომლობის პერსპექტივას აი ამ ერთი ვადის განმავლობაშიც კი ახალ ადმინისტრაციასა და ვლადიმერ პუტინის რეჟიმს შორის. ყველას ვისაც
კიდევ შეიძლება გქონდეს რაიმე ილუზია, რომ შეიძლება რუსეთთან რაიმე სახის მოლაპარაკება მისი იძულების გარეშე, ჩემი აზრით კომპეტენციის პრობლემა ექნება ან რაღაცა სხვა რამის, იმიტომ რომ დაშოშმინების დაყვავების პოლიტიკა ნაცადია არაერთხელ, საერთოდ აგრესორთან ის ყოველთვის კონტრპროდუქტიულია, ჯერ არ არსებობს დათმობა, სამხრივი დათმობა, რომელსაც აგრესორი უფრო მეტი თავხედობისკენ არ წაუქეზებია 30-იან წლებიდან დაწყებული, ეს საერთოდ ბუნება არის ასეთი აგრესორი. თუმცა სამწუხაროდ დოკუმენტებშიც და განცხადებებშიც მაინც გაისმა შეიძლება სასიკეთოთ, მაგრამ პრაგმატული დიალოგისთვის მზაობა დასავლეთის ლიდერების მხრიდან. ფიქრობ, რომ მაინც ჯერ კიდევ არ ჩამოყალიბდა საბოლოოდ. ხო, აქ ორი პრობლემაა ერთდროულად. ერთი პრობლემაა ის, რომ რუსეთს არ მოუწერია ხელი რაიმე შეთანხმებაზე, რომელიც არ დაურღვევია თითქმის მაშინვე. და ეს აჩვენებს მეორე პრობლემას, რომ რუსეთისთვის თავის მოსახლეობაში ერთგვარი ხატი გარე მტრისა არის სრულიად აუცილებელი რუსეთის ხელისუფლებისთვის, იმისათვის რომ ეს მოსახლეობა იყოს დაკავებული რუსეთის სიდიადის აღდგენაზე ფიქრით და არა ამ ხელისუფლების უკიდეგანო კორუფციაზე და არაკომპეტენტურობაზე ფიქრით. აი მაგალითს მოვიყვან 2015 წელს ჩვენ ვიხილეთ რუსული სამხედრო ჩართულობა სირიის კონფლიქტში, რომელიც თითქოს და რუსეთის ეროვნულ ინტერესებს პირდაპირ ასე ვთქვათ არ იყო რუსეთი დაკავშირებული ამასთან, ახლა სირიის ასადის ბროტესი სისხლიანი რეჟიმის დაცემა რატომ უნდა ყოფილიყო რუსეთისთვის სტრატეგიულად ეროვნული ინტერესების სტრატეგიულად მნიშვნელოვანი? ხა ვიღაცები იტყვიან, რომ აი ტარტუსის სპორტი და ასე შემდეგ. მე შემიძლია ჩამოგიყალიბოთ, აი თანმიმდევრობა როგორ მოხდა ეს ამბავი. 2014 წელს ყირიმის ანექსია ვაშა კრიმნაშ, მე უცბად აღმოჩნდა, რომ იმ ყირიმში რუსები უარესად ცხოვრობენ, რომ დონბასის და ლუჰანსკის სამხედრო ოპერაცია ვერ დასრულდა ამდენი ხნის განმავლობაში, სანქციები პუტინს ხელს არავინ არ თმევს და რუბლი დაეცა ისტორიულ მინიმუმზე და ასე შემდეგ და ეს იყო ზუსტად ის მომენტი, როდესაც რუსები ჩაფიქრებულიყვნენ კიბერა რა გვინდოდა ეს ამბავი და ამ დროს უცბად იხილეს აი ყურადღების გადატანის ოპერაცია. დარჩა ასეთი რესურსი კიდე რუსეთს? ფიქრობ, რომ შეიძლება ისევ გააკეთოს იგივე უკრაინაში, ან მოლდოვაში, ან საქართველოში? ეს დამოკიდებულია დასავლეთის რეაქციაზე. თუ რუსეთისთვის რაღაც სერიოზული ფასი არ გახდა გადასახადი, ის ყოველთვის გამოიყენებს საკუთარი მოსახლეობის ხასუსო გასართობ რაღაც გარე ოპერაციებს იმისათვის, რომ არ დადგეს ეჭვის ქვეშ კრემლის მიერ ძალაუფლებაზე სრული მონოპოლია. ძირთ ეს წმინდა საშინაო საკითხებია და არა წმინდა გეოპოლიტიკის. გეოპოლიტიკური ინტერესებიც არსებობს, რა თქმა უნდა, რომელიც რუსეთს ყოველთვის ჰქონდა და ეს ხო კიდევ ერთი ილუზია დასავლეთის, რომ კომუნიზმის დაცემასთან ერთად ყველა პრობლემა რუსეთთან მოიხსნებოდა, რომ ცივი ომი მათ მიაჩნდათ, იყო გამოწვეული კომუნიზმისა და დემოკრატიის იდეოლოგიების შეუთავსებლობით და რადგან კომუნიზმი დაეცა, ესე იგი რუსეთთან აუცილებლად ყველა პრობლემა მოგვარდებოდა. რუსეთის ხელისუფლების ერთ-ერთი მთავარი რესურსი არის საკუთარი მოსახლეობის ისტორიული გამოცდილება, ანუ გამოუცდელობა უფრო, როდესაც მათ არ უცხოვრიათ თავისუფლებაში არასდროს და სამწუხაროდ თავისუფლების მიმართ ისეთ განსაკუთრებული მოთხოვნაც არ აქვს. შესაბამისად, უფრო ადვილია, რომ კრემლმა ჩაუნაცვლოს მათ მოთხოვნებში ელემენტარული ღირსეული ცხოვრების ხარისხის მოთხოვნილება და თავისუფლების და ასე შემდეგ იმპერიული პროექტი. ეს იმპერიული პროექტი არის ძალაუფლებაში დარჩენის და იქ ყოფნის საშუალება. ნახოთ კიდევ რამდენ პრეზიდენტს გამოიცვლის ვლადიმერ პუტინი, ამერიკის შეერთებული შტატების მეხუთე პრეზიდენტია, ვისაც მასთან აქვს შეხვედრა და ნახოთ შეძლებს თუ არა დასავლეთი და თავისუფალი სამყარო ფასის გადახდევინებას რუსეთისთვის და როგორ განვითარდება მოვლენები ამ მიმართულებით. ძალიან დიდი მადლობა ძალიან საინტერესო ანალიზისთვის. მადლობა. მადლობა.